Როკულმა საქართველომ ქუთაისის მერობის კანდიდატი ოფიციალურად წარადგინა პარტიიდან მერობისთვის დავით გოგისვანიძე იბრძოლებს. კანდიდატის წარდგენას პარტიის ლიდერები დავით ბაქრაძე, გიგი უგულავა, გიგა ბოკერია და თბილისის მერობის კანდიდატი ელენე ხოშდარია ესწრებოდნენ. ქონდეს პრემიები არა იმისთვის, რომ მოვიპოვოთ ფუფუნება, არამედ იმისთვის, რომ არც ერთი პენსიონერი არ ტიროდეს, როდესაც ჩვენ ვხედავთ. თქვენი მომავლისთვის, ჩვენი მომავლისთვის იბრძოლებს. დავით გოგისვანიძეს გაუმარჯოს, მეგობრებო. მე მესმის ქუთაისის, რომ მან ხუთი წლის წინ გადაწყვიტა და ხმამისცა იმ პოლიტიკურ ძალას, რომელმაც ძალიან უხვად გასცა წინა საარჩევნო დაპირებები. მაგრამ მე მინდა დაუბრუნდეს ქუთაისის თავარი. ჩვენი მესიჯები პარტიული არის სიგარების დაძლევა, თავარი ჩვენი მესიჯები არის მერიის და თვითმმართველობის ბიუროკრატიის ხარჯების შეკვეცა. ხან იყო საუბარი საუნივერსიტეტო ქალაქზე, მაგრამ ჯერ ერთი აგურიც არ დადებულა მიმართულებით. გვახსოვს სრულიად სასაცილო პროექტების საპორტო ქალაქად ქცევაზე ქუთაისის და სინამდვილეში რასაც ვხედავთ, გახლავთ პირიქით გაზრდილი პრობლემები, მომატებული პრობლემები და მუდმივი ბრძოლა ქუთაისთან, როგორც საპარლამენტო დედაქალაქთან და აქედან პარლამენტის გადატარით ცდელობები. ამიტომ ამ ტყუილს, ამ უიმედობას, ამ განცდას, რომ ქალაქი ვერ ვითარდება და წინ ვერ მიდის, უნდა წერტილი დაესვას და ქუთაისში ჭირდება გუნდი, რომელიც გააკეთებს საფრთხეს, რომელიც განავითარებს ქალაქს, რომელიც გაჭირვებულებისთვის აღადგენს სოციალურ დახმარებას და გაზრდის პენსიას. ქუთაისის მერობის კანდიდატის წარდგენასთან ერთად პარტიის ლიდერმა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. ავტოქარხნის საარჩევნო ოლქში მერაბ მეშველიანის კანდიდატურა დასახელდა. ავტომშენებელში გიორგი ხუციშვილი, ვატისუბანში ნანა ქემულაშვილი, ძელქვიანში ელისო დათუსანი, გამარჯვების ოლქში რევაზ გვამბერიძე, უქიმერიონში ამირან ძოძენიძე, ქალაქ მუზეუმში დავით ჯანელიძე, საბიჩხიაში ანდრო მაღლაკელიძე, გახიონეულში კახა ქორიძე, ხოლო ნიკია სამაჟორიტარო ოლქში კოტე რადიანი. გურ გუნთან ერთად ვაპირებ უახლოეს მომავალში შემცვალო ქუთაისში ის ჩიხური მდგომარეობა, ის შეუსაძლისი პირობები, რომელიც ქართული ოცნება მიიყვანა ხელი, ქართული ოცნების ხელისუფლება მიიყვანა ქალაქი. ვაპირებ უახლოეს პერიოდში მთელი ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და ჩვენ უყურეთ რა დღეში არის დღესდღეობით ჩვენი ქალაქი. იმ გაქსვებული ჩინოვნიკების პრემია დანამატებისა და გაზრდილი ბიუროკრატიული ხარჯების შემცირებას, რომლის მეშვეობითაც ჩვენ პენსიონერ თანაქალაქელებს 20-20 ლარით გაუზდით პენსიებს. ჟატოშა მაჟორიტარო ოლქში კენს ვპირდები ქუთაისლებს და ჩემამომრჩევას, რომ დაუდგებით გვერდში, სამართლიანად ვიბრძოლებთ და ისაც ხარვეზები ქონდა წინა ხელისუფლებას, იმას აღმოფხვით და ყველანაირად წარმატებულად ვიქნებით. ელცენტრო მათთვის არქივები არაფერი სხვა ჩვენ არ გვინდა. არქივებზე მოსახლეობა ადგილობრივი თვითმართველობის საკრებულოს წევრებსა და მიერებს აერჩევს.